სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაც მინდისათა ჩვენთან არს ღმერთი ქრისტეს მიერ საყვარელო მამებო ძმებო და დებო დღეს საკითხული სახარება იმდენად მნიშვნელოვანია ჩვენი სულისთვის რომ ეს ეპიზოდი წელიწადში ორჯერ იკითხება ეკლესიებში დიდ მარხვაში და აი დღეს სულთმოფენობიდან მეექვსე კვირას. მოთხრობილია უფალი იესო ქრისტეს მიერ პარალიზებული ადამიანის სასწაულებრივი განკურნების შესახებ, რომელიც მისმა უთხმა მეგობარმა მოიყვანა. როდა რომელიც წოლიარე იყოს სარეცელზე, საწოლზე წოლიარე მდგომარეობაში მოიყვანეს უფალთან. და უფალი იესო ქრისტე ეტყვის ასეთ სიტყვებს, რომ შვილო, ნუ გეშინია, გეპატიება შენი ცოდვები. შენ შეგილი ადგე და გაიარო. ესეთი სახარება, რომელიც ბევრ ამაზე გვაფიქრებს ჩვენ. რომ ამ ადამიანს არ შეეძლო არც რწმენის გამოხატვა, არც საუბარი, საერთოდ არაფერი არ უთქვამს მას, არც სინანულის გამოხატვა, არაფერი. მაგრამ აი ეს რწმენა ჰქონდათ მის მეგობრებს, იმ ოთხ მეგობარს. და სახარება ამბობს, რომ უფალმა იხილა რა ეს სარწმუნოება მათი, აი ესე განკურნა ეს ადამიანი. მათ ჰქონდათ რწმენა იესო ქრისტესი, რწმენა მისი მაკურნებელი ძალის და ამიტომაც მოხავთ იგი ქრისტესთან. მაგრამ მარტო რწმენა ვერ იზავდა ამ სასწაულს. რწმენასთან ერთად ამ მეგობრებს ჰქონდათ დიდი სიყვარული ამ თავისი სნეული მეგობრის. ძალიან უყვარდათ იგი. როგორ ჩანს, იგი იყო განსაკუთრებით მოსიყვარულე თავა და ძვირფასი ადამიანი და სანამ ჯამთელი იყო, მოასწრო მან და დათესა მათ გულებში დიდი სიყვარული და ერთგულება. რამაც აიძულა ისინი, რომ ემოქმედათ ასეთნაირად. ესე იგი, აი ესეთი რწმენა და სიყვარული იხილა უფალმა. აქედან არის ეს პირველი დასკვნა ჩვენთვის, ევანგელის სახარებიდან, რომ ჩვენ შეიძლება ვევედროთ უფალს ადამიანთა გასაჭირის გამო, სნეულებათა გამო, განსასწრებთა გამო და უფალი ისმენს ჩვენს ლოცვებს, თუ ჩვენ გვაქვს საკმარისი რწმენა, მიუხედავად იმისა, ის ადამიანი, ვისთვისაც ჩვენ ლოცულობთ, ახერხებს თუ არა უფალთან მოსვლას, გამოთქვავს თუ არა აი ამ სურვილს, შეიძლება ვერც გამოთქვავს და შეიძლება ვერც კი ხვდება იმას, რომ ჩვენ შეიძლება მას დავეხმაროთ, მაგრამ აი მიუხედავად ამისა, თუ ჩვენ გვექნება ესეთი სარწმუნოება, მაშინ ჩვენ შეგვიძლია მას დავეხმაროთ. მაგრამ ამის პირობა არის აი სიყვარულიც, რომელიც აქ გამოვლინდა, რომ ჩვენში უნდა დათესოს აი ესეთმა გაჭირვებულმა ადამიანმა სიყვარული, რომ ჩვენც ასე ვიმოქმედოთ. ამ ჩვენ უნდა გქონდეს ისეთი სიყვარული, რომ უცხო ადამიანის მიმართაც შევძლოთ აი ესეთი სიყვარული, რომ უფალთან მივიყვანოთ ადამიანი ჩვენი ლოცვებით, ჩვენი ცხოვრებით. მოკლედ აი ეს ამაზე გვაფიქრებს დღევანდელი სახარება, რომ შევძლოთ სიყვარულის გამოვლინებაც მოყვასთან მიმართ და შევძლოთ, რომ ჩვენ თავად დავთესოთ სიყვარული მათ გულებში, იმისთვის, რომ ადამიანები შემდეგ ვალდებულად თვლიდნენ თავს, რომ ჩვენ დაგვეხმარონ და ხარში დაგვიდგნენ გაჭირვების ჟამს. და ასევე უნდა ქონდეს წმენაც გაძლიერებული, რომ მივართვათ უფალს ადამიანთა გაჭირვებები, გაჭირვებაზე ლოცვა, უშუამდგომლოთ უფალთან მათ, იმიტომ რომ მხოლოდ უფალს შეუძლია
ადამიანის განკურნება სულისაც, ხორცისაც და განკურნება და გამრთელება რთული ურთიერთობების ადამიანთა შორის. აი ამას გვასწავლის დღევანდელი სახარება და ამასთან ერთად კიდევ იმაზე გვაფიქრებს ძვირფასოდ ძმებო და დებო, რომ მხოლოდ სარწმუნოება და სიყვარული როდი იყო აი ესეთი სასწაულებრივი განკურნების მიზეზი. ამ პარალიზებული ადამიანის, ამ მას რა იყო კიდევ? ერთ-ერთი მთავარი პირობა აი იმისა, რომ იესო ქრისტემ განკურნა იგი, ეს იყო მისი სინანული. იმიტომ რომ უფალი ეტყვის მას, რომ გეპატიება შენი ცოდვები, ეს ნიშნავს, რომ გარკვეული ცოდვების გამო მოიწია მასზე ეს ნეულება. ვინაიდან უფალი პატიობს მას ცოდვებს, ეს ნიშნავს, რომ მას ჰქონდა დიდი სინანული. მართალია, მან ეს ვერ გამოთქვა სიტყვიერად, ვინაიდან ავად იყო და არც შეეძლო ამის გამოთქმა, მაგრამ ვიმეორებ, რახან უფალი მას პატიობს ცოდვებს, ეს ნიშნავს, რომ უფალმა დაინახა მასში ეს სინანული, უფალმა დაინახა მისი გამოსწორება და დაინახა მისი სულიერი ფერის ცვალება. სინანული სწორედ ეს არის. სინანული არ არის მხოლოდ ნანობდე შენ შეცდომებს, არამედ არის სწორედ ფერის ცვალება, სულისა და გამოსწორება ადამიანის. ეს უფალმა დაინახა და ამიტომ ეტყვის ასეთ საოცარ სიტყვებს. და აქედან კიდევ ერთი დასკვნაა ჩვენთვის, ძვირფასოდ ძმებო და დებო, რომ სნეულებაც შეიძლება მოიწიოს ჩვენზე სხვადასხვა ცოდვების გამო. უშვებს ჩვენზე უფალი სნეულებებს. როგორც ერთგვარ გაკვეთილს შეიძლება ითქვას, ან თუ გნებავთ სულის საკურნებელ საშუალებას, რომ ჩვენ დავფიქრდეთ ჩვენს ცხოვრებაზე, ჩვენს ღმერთისადმი დამოკიდებულებაზე, ცხოვრების აზრზე, არსზე, ჩვენს შეცდომებზე და გამოვასწოროთ ჩვენი ცხოვრება და გამოსწოროთ ჩვენ და სულიერად ფერი ვიცვალოთ. აი ამისთვის ეშვება სნეულებებს და არა იმიტომ, რომ ადამიანი დაიტანჯოს ამ მიწიურ ცხოვრებაში. აი ესეთი საოცარი სახარება წავიკითხეთ ჩვენ ძვირფასოდ ძმებო და დებო. გილოცავთ დღევანდელ დღეს. გადმოგცემთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვაკურთხევას და ღმერთმა მოგცეს მადლი ჩვენ, რომ შევისმინოთ და გულდასმით ვისმინოთ ეს სწავლება, რომელიც დღეს იყო მოცემული, სწავლება საღვთო სიყვარულზე, სწავლება სიყვარულის ძალაზე, სარწმუნოების ძალაზე და სინანულის მნიშვნელობაზე, რომელსაც უფალი ჩვენი იესო ქრისტე პასუხობს თავისი კაცმოყვარეობით და მოწყალებით, რომლის არს დიდება, პატივი და თაყვანისცემა უკუნისამდე. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი.